ნებისმიერ ადამიანს აქვს მისთვის საოცნებო ერთი ან რამდენიმე ქალაქი. ბევრი იმ ბედნიერ შემთხვევას ელოდება ამ ქალაქში ზღაპრულად რომ გაჩნდება, დანარჩენები კი თავს არ იზოგავენ ოცნების სასრულებისათვის და აღწევენ კიდეც მიზანს. როგორც წესი, ასეთ ადამიანებს საოცნებო ქალაქზე ბევრი რამ სმენიათ. ზეპირადიციან მისი აწმყო და წარსული. ზოგმა იმდენად კარგად იცის მისი ისტორია, რომ იქ მოხვედრის შემდეგ ამბობს, თითქოს მთელი ცხოვრება აქ გამეტარებინოსო. ლონდონი ჩემი ოცნების ქალაქია. ლონდონი თვით კლასიკურობა და ისტორიაა, თავისუფლების, სიყვარულისა და მოდის ქალაქი. შეუძლებელია ლონდონი არ გიყვარდეს მისი ისტორიით, ქუჩებით, წვიმით, ნისლით. ხშირად წარმოვიდგენ როგორ ვემზადები ლონდონში წასასვლელად. წარმოვიდგენ როგორ ვდგამ პირველად ფეხს ლონდონის მიწაზე და როგორ ხარბად ვსუნთქავ ჰაერს, ვუყურებ ზეცას და უეცრად ბედნიერებით ვივსები. წარმოვიდგენ როგორ დავდივარ ლონდონის ქუჩებში, ვათვალიერებ ყველაფერს, ვიღებ სურათებს და უასროდ მიხარია ლონდონში ყოფნა. მივდივარ წინ, არ ვჩერდები. მინდა რომ ყველაფერი ვნახო, თუმცა ისიც ვიცი რომ ყველაფრის ერთ დღეში ნახვა შეუძლებელია, თუმცა მაინც მინდა. ვერც ერთ დღეში და ვერც ერთ თვეში მოასწრებ ამ ქალაქის სიდიადის სრულად აღქმას. როცა ლონდონს უკვე მიწაზე დასაშვებად მომზადებული თვითფრინავიდან გადმოყურებ, მომენტალურად ქრება ყურების ტკივილი, მოსაბეზრებელი სიბნელე და კაშკაშა სინათლის ფონზე მწვანე და ხასხასებული წამოწმენდილი ალბიონი გეგებება. ლონდონი თავისუფლების ქალაქია. აქ ყველაფერია თავისუფლებისათვის. ხალხით გადაჭედილი ქუჩები, ავტომანქანებისაგან შექმნილი უზარმაზარი საცობები, უამრავი ხალხი ბედნიერი სახეებით, ლონდონის განუყოფელი ნაწილია. ლონდონში ყოფნისას ადამიანს ამოუხსნელი გრძნობა ეუფლება. ეს ხომ ევროპული ცივილიზაციის ერთ-ერთი კერა, თანამედროვე დემოკრატიის საყვანია. აქ ტრადიციებს ალბათ დიდ პატივს სცემენ, სხვანაირად ვერ იქნებოდა ეს ქალაქი ტრადიციული სამეფოს, ტრადიციული დედაქალაქის თავისი დედოფლით, სამეფო ოჯახით, სასახლეებით. თან ეს ყველაფერი თანამედროვეობასთან რომ არის ჰარმონიულად შერწყმული, ესეც არ უნდა დაგვავიწყდეს. რა თქმა უნდა, წუთით არ შემიწყვეტია ტკბობა შთამბეჭდავი ინგლისური არქიტექტურით. ლონდონის მეტრო ის კიდევ ცალკე საოცრებაა. თავი რომ დავანებოთ იმას, რომ მსოფლიოში უძველესია, დარწმუნებული ვარ, რომ ყველაზე დახვეწილიცაა და ალბათ ტრაგიკულიც. 2005 წლის ტერაქტების შემდეგ, რომლის მსხვერპლთათვის მიძღვნილი მემორიალური დაფა სწორედ კინგ კროსის სადგურზეა. აფეთქება კი ამ სადგურსა და მეტროს სადგურ რასელ სქვერს შორის მომხდარა. მოკლედ დღეს არის ჩემი პირველი სასწავლო დღე, რომელიც იწყება მოგონებების სტუდიაში. ეს სწორედ ის ძმები არიან, რომლებიც ნაბიჯ-ნაბიჯ მიაღწიეს წარმატებას და მსოფლიო ბიზნესის მწვერვალზე მოიქცნენ. მოგონებების ისტორია ნათელი მაგალითია იმისა, რომ დიდი მონდომებისა და რწმენის შემთხვევაში შესაძლოა ყველაზე შორეული ოცნებაც კი აგიხდეთ. როგორც იცით, მათი კომპანიის ლოგოზე ასახულია დამაარსებელი ძმების ინიციალები, თუმცა მათი რეალური გვარი ეს არ არის. მოგონებების მშობლები ცნობილია, რომ იყვნენ პოლონეთიდან და მათი რეალური გვარი არის ვულსკონასერი. ლონდონი ისევე როგორც სხვა ყველა მეგაპოლისი უამრავ საინტერესო ადგილს იტევს საკუთარ წიაღში. ზოგს მღვდელი მოსწონს, ზოგსაც მღვდლის ცოლია ზუსტად ასეა საქმე, როდესაც შენთვის საყვარელ ადგილზე საუბრობ, თორემ შეიძლება მე ვინფელდ ჰაუსი მაინტერესებდეს, ხოლო სხვას კი როიალ ალბერტ ჰოლი ხიბლავდეს. სხვათა შორის ვინფელდ ჰაუსი შეერთებული შტატების ელჩის რეზიდენცია, რომელიც რეჯენტს პარკში მდებარეობს.
გავისეირნე ოქსფორდ სტრიტზე და პიკადილის მოედანზე. აქ შთაბეჭდილებების ზებნა დიდხანს არ მოგიწევს. წმინდა პანკრასის სადგურს კინგს კროსის ის სადგური ესაზღვრება, რომელსაც ჯოან როულინგის მიხედვით ლონდონელი ჯადოქრები იყენებდნენ ჰოგვორტსში გასამგზავრებლად. თუმცა მე როგორც მაღლს რა ხეირი. თუმცა რატომაც არა. ჰარისთან ერთად ჰოგვორტსის მატარებელს რომ ველოდი, ბაქანი ვერაფრით აღმოვაჩინე, მაგრამ რამდენიმე წითური თავი რომ დავინახე, ამოვისუნთქე. ვისწრებს ხომ აუცილებლად ეცოდინებოდათ ჯადოქრული ხრიკები. მერე ჰერმიონა გრეინჯერიც გავიცანი და 7 წლიან თავგადასავლებში გადავეშვი. ჯერ გრიფინდორელობას არც კი ვიყავი შეჩვეული, რომ ფილოსოფიური ქვის გადარჩენის საქმეში ჩავერთე. პირველად გავიგე რა არის ქვიდიჩი. პირველად დავეჭვდი სევერუს სნეიპის პატიოსნებაში და სულ პირველად გავიგე, რომ თითქმის მთელი თვე როულინგის კალენდრით კი 7 წელი ვოლდემორტთან ერთად უნდა მებრძოლა და საკუთარი თვალით უნდა მენახა, როგორ დაამარცხებდა ჰარი ბნელ ლორდს, ან როგორ დაიღუპებოდა ბრძოლაში. მე ვორნერების სტუდია, სადაც ჰარი პოტერის გადასაღები მოედანია განლაგებული, ლონდონიდან მოშორებით ვოტფორდის რაიონში მდებარეობს. აქ შეგიძლიათ იხილოთ სირიუსის მოტოციკლით ფრინავით ჰაგრიდი, ჰარი პოტერი, მალფოი, ჰერმიონა, ასევე მრუდე ქუჩა და ოლივანდერის მაღაზიაც კი. აქვეა ნახევრად გოლიათი, ჰაგრიდი, აჩეჩილი და გაბურცქნული თვითათა წვერი. მეორე წელს საიდუმლო ოთახი გაიხსნა და ჰარი, რონი, ჰერმიონა, ჯინი, ნევილი და სრულიად ჰოგვორტსის საფრთხის წინაშე დადგა. დამბლდორსა და სხვა პროფესორებთან ერთად ამ საიდუმლოს ამოხსნა მომიხდა. უდანაშაულო ჰაგრიდი ხომ უნდა დაგვეხსნა ასკაბანიდან. მესამე წელს ზუსტად გავიგე რა იყო ასკაბანი, რადგან ასკაბანის ტყვეს სირიუს ბლექი ციხის მცვალ დემენტორებს გაექცა და პირველი წლის არ იყოს ყველაზე საინტერესო წელიც გამოვიდა. ჩვენ ხომ წესიერად არც კი ვიცოდით ვინ იყო პატიმარი და რა იყო მოსალოდნელი მისგან, ადამიანისგან, რომელიც მრავალი მაგლის მკვლელობაში დაადანაშაულეს. მეოთხე წელს ჰოგვორტსში 3 ჯადოქრის შეჯიბრი გაიმართა და ცეცხლოვანი თასი გათამაშდა. ჰოგვორტსის ღირსებას, რა თქმა უნდა, ჰარი იცავდა და არაფრიად უსიამოვნო სლიზერინელი ყმაწვილი დრაკო მალფოი. თავისთავად ეს ფაქტი უკვე საინტერესო გახლდათ. ჩვენი სკოლისთვის ხომ უნდა გვეგულშემატკივრა, მაგრამ ეს ტურნირი ისე დასრულდა, რომ ვერც კი წარმოვიდგენდი. მეხუთე წელი წინა წელს განვითარებული მოვლენების გამო ფენიქსის ორდენის სახსევებით დაიწყო და სკოლაში გამეფებული არეულობის წინააღმდეგ დამბლდორის არმიად შეიქმნა. მაგიის სამინისტრომ ვოლდემორის დამარცხება არ მოინდომა და ვინმეს მაინც ხომ უნდა ებრძოლა. ხო და ჰარიმ, რონმა, ჰერმიონამ, ლუნამ და სხვებმა გადაწყვიტეს დამოუკიდებლად დაპირისპირებოდნენ ბოროტ ძალას. ახლა მივიდეთ ჰარი პოტერის გადასაღებ მოედანზე. საკმაოდ საინტერესო სანახაობა ჰარი პოტერის მოყვარულებისათვის. ჰოგვორტსის მთავარი დერეფანი, ჰაგრიდის ქოხი, დამბლდორის კაბინეტი. ეს არასრული ჩამონათვალია იმ სანახაობებისა, რომლებსაც დღეს ერთად ვნახავთ. ასევე გარდა დეკორაციებისა, ჩვენ ვნახავთ, გავეცნობით იმ ტექნოლოგიებს, რომლის საშუალებითაც, რომლის დახმარებითაც ფილმის არაერთი პერსონაჟი შეიქმნა და ამ ტექნოლოგიების წყალობით ვიზუალური ეფექტის სფეროში ლონდონი მსოფლიოს ცენტრი გახდა. მოკლედ გავიდეთ გადასაღებ მოედანზე და ვნახოთ, როგორ იქმნებოდა ცნობილი ჯადოქრის ისტორიის ეკრანიზაცია. მეექვსე წელს თითქოს ყველა საიდუმლოს აიხადა ფარდა, ნახევარ-პრინცის ვინაობაც გავიგეთ და ისიც თუ რა იყო საჭირო ვოლდემორის გასანადგურებლად, მაგრამ წინ კიდევ ბევრი უდქმელი რამ დარჩა. მე-7 წელს ჰარიმ სიკვდილის საჩუქრები მიიღო და გადამწყვეტი ბრძოლად შედგა. აკი ნამდვილად ამოიხსნა ყველა საიდუმლო და გაირკვა ჰარი პოტერის, რონ და ჯინი უისლებისა და მათი ოჯახის, ჰერმიონა გრეინჯერის, ნევილ ლონგბოტომის, ლუნა ლავგუდის, ფენიქსის ორდენისა და დამბლდორის არმიის, კენტავრებისა და ელფების,
ვოლდემორისა და სიკვდილის მხვრელების ბედი. ყველა საყვარელი გმირი ვერ მოესწრო ამას, მაგრამ ბოროტება როგორც ყოველთვის დამარცხდა. სულ ბოლოს დროებით წარსულშიც დავბრუნდი და სულ რამდენიმე წუთით ახალგაზრდა ჯეიმს პოტერი და სირიუს ბლექი ვნახე. შემდეგ კი 17 წლით წინ წავედი და ქვიდიჩის მსოფლიო ჩემპიონატის ფინალს დავესწარი. ერთი ეგაა, რომ ჭორიკანა რიტა სკიტერს სტუმრების პირადი ცხოვრების ყოველმართალი ეპიზოდები უფრო აინტერესებდა, ვიდრე სპორტი და ჩემპიონის ვინაობა. არც კი უხსენებია. გამოგიტყდებით და მის ადგილს ჩვენს მაღლურ პრესაშიც ვხედავ. და ბოლოს დასასრულს. აუცილებლად გააცანით ბავშვებს ბიჭი, რომელიც გადარჩა. ასე ერთად თავმოყრილ სიკეთესა და ბოროტებას შორის ბრძოლას, დედობრივ სიყვარულსა და თავგანწირვას, ტოლერანტობას, მეგობრობას, სიმამაცეს, გონიერებას, ჩახლართულ სიუჟეტსა და მოულოდნელ ეპიზოდებს ვერსად ნახავთ და ვერც იმას იგრძნობთ, რომ თავად მონაწილეობთ ბრძოლაში. იმედია არ ფიქრობთ, რომ ხარისხიანი ფენტეზი ან რელიგიასთანაა როგორმე დაკავშირებული და ან ფსიქიკასთან. მაშინ ზღაპრების გადაყრაც მოგიწევთ. როცა ინგლისში მოხვდებით, აუცილებლად უნდა მოინახულოთ ნიუ-იორკის საგრაფოში მდებარე ერთ-ერთი პატარა და ძალიან მყუდრო სოფელი, რომელსაც ქვია Stratford upon Avon. ეს არის ძალიან მყუდრო, ძალიან პატარა და ძველი შენობებით გამორჩეული ლამაზი სოფელი. და ყველაზე მნიშვნელოვანი რაც არის ამ სოფლისთვის, აქ 1564 წელს დაიბადა უილიამ შექსპირი და ჩვენ აუცილებლად წავალ და ერთად ნახავთ და ვათვალიერებთ. ძალიან საინტერესო ადგილია მათთვის, ვისაც უყვარს პოეზია, პიესები, თეატრი. თითქოს ეს სოფელი რაღაც ძველ დროში გაბრუნებს და ბევრი საინტერესო რამ ხდება აქვს. Can I get some attention? There is something I need to say. This is a man, old, wrinkled, faded, withered. Sorry. And not a maiden, as thou sayest he is. Pardon! Oh, father, my mistaken eyes have been so bedazzled by the sun.
შეიძლება. Წარმოვიდგენელია, რომ ამ პატარა სოფელში არ მოხდეს. განსაკუთრებით ის ადამიანები, ვისაც ძალიან უყვარს პოეზია, პიესები და თეატრი. ეს არის სახლი, სადაც ცხოვრობდა უილიამ შექსპირი. კადრში აგერეთ ჩემს უკან ხედავთ, ეს არის სამუშაო მაგი და ამ ოთახში არის განთავსებული მისი საძინებელი. და შევეცდები, რომ კარგად კიდევ დაგათვალიერებინოთ. ლონდონის ერთ-ერთი უნიკალური ქუჩა ბეიკერ სტრიტი, ჩვენ ვიხობებით ნომერ 221-ში, სადაც კონან დოილის თქმით ცნობილი გამომძიებელი შერლოკ ჰოლმსი ცხოვრობდა და ჩვენ დღეს დავათვალიერებთ მის საცხოვრებელ სახლს, როგორ მუშაობდა გავეცნობით. ინგლისის დედაქალაქის მონახულება მხოლოდ იმიტომ გერს, რომ ეს შერლოკ ჰოლმსის სამყაროა. დიახ, ლონდონი ეს შერლოკ ჰოლმსის ქალაქია. სერ არტურ კონან დოილის მიერ თავის დროზე შექმნილი ლიტერატურული პერსონაჟი შერლოკ ჰოლმსი მსოფლიოში საუკეთესო ნამზებარია. Think, man. A thing of little consequence to you may mean a great deal to me. This came by hand from Mr. Holmes not 10 minutes ago. Thank you, yes.
ბატონმა შერლოკ ჰოლმსმა მოახერხა ის, რომ ლეგენდად ქცეულიყო. საყოველთაოდ ცნობილი დეტექტივი ლონდონში ბეიკერ სტრით 222 ბემის სამარხზე ყოველდღიურად მსოფლიოს ყველა კუთხიდან ასობით წერილს ღებულობს. თითოეულ მათგანში არის რთულ სიტუაციაში დახმარების თხოვნა. წერილებში მოთხრობილია ისეთი საქმეების შესახებ, რომლის გახსნა ადგილობრივმა პოლიციამ ვერ მოახერხა. ხშირად გაიგებთ, რომ ჰოლმსი გამჭრიახი, მაგრამ გაუნათლებელი ადამიანია. ვერ ერკვევა ვერაფერში, რასაც კრიმინალისტიკასთან შეხება არ აქვს. სწორედ ასეთია უოტსონის პირველი შთაბეჭდილებაც მასზე, მაგრამ თუ დაუკვირდებით, ეს სურათი არაზუსტია და მხოლოდ ერთ რამეზე მეტყველებს. ჰოლმსს კარგი იუმორის გრძნობა აქვს და არც თვით ირონია აკლია. პირდაპირ უნდა ითქვას, რომ ადამიანის სახელით შერლოკ ჰოლმსი, რომელსაც დღემდე წერილებს წერენ, აქვს სახლ-მუზეუმი და ძეგლიც კი, სინამდვილეში არასოდეს არსებობდა. შესაბამისად არ არსებობდა მისამართი ბეიკერ სტრიტის სახლი 221 ბ. ის მოგვიანებით ააშენეს, რომ მასში შერლოკ ჰოლმსის მუზეუმი გაიხსნათ. Not that I wish to appear inquisitive, but to what my ლონდონი ეს არის ქალაქი, სადაც სრული ჰარმონიაა. ამბობენ, რომ აქ საკუთარ ადგილს ყველა იპოვის. მას ნებისმიერი ადამიანის გემოვნების დაკმაყოფილება შეუძლია. უკვე მრავალი საუკუნეა, რაც ის მნახველებს ღირსეულ დახვედრას უწყობს. ალბათ კიდევ მრავალი საუკუნის განმავლობაში იქნება ასე. დიდი ბრიტანეთის დედაქალაქი, ქალაქი ღირსშესანიშნაობა, ინგლისური ტრადიციების მცველი. ლონდონი ზუსტად ისეთივეა, როგორც მილიონობით ფოტოსურათზე და ამავდროულად საოცრად სხვაგვარი, ცოცხალი, ჭრელი. ერთი მხრივ ის ევროპის ერთ-ერთი ყველაზე მწვანე დედაქალაქია, სადაც თითოეულ უბანს თავისი პარკი აქვს, ზოგიერთს რამდენიმეც კი. თუმცა, როდესაც ღარიბ კვარტალში ხვდები, ხედავ სოციალური დასახლებებით გაშენებულ არც თუ ისე სუფთა ქვის ჯუნგლებს. აქ არაფერი გაოცებს. გზად ტრაფალგარის მოედნამდე შეიძლება მოხვდეთ ინდურ ან ჩინურ კვარტალში. ქალაქის რუკაში თავჩარგულმა უცებ შესაძლოა ჰიფსტერულ ბაზრობაზე ამოყოთ თავი, სადაც უცნაური ტანსაცმელი და კომიქსები იყიდება და ეს ყველაფერი თავს ტურისტულ ცენტრში გადაგხდებათ, სადმე ვესტმინსტერში ან სამხრეთ კემდენში. ნებისმიერ ქალაქს ყველაზე მიყრუებულსაც კი რაიმე ღირსშესანიშნაობა გააჩნია. და კიდევ, ნებისმიერ ქალაქში არის საათი, თავისი მოქალაქეების ისტორიის ამთვლელი. თანამედროვე ადამიანი ცხოვრების აჩქარებული ტემპის გამო საათებს ვეღარც კი ამჩნევს, მაგრამ გადავწყვიტე, რომ შევჩერდე და ყური მივუგდო. ქალაქის ქრონომეტრს ხომ უამრავი საინტერესო ამბის მოყოლა შეუძლია. რა წარმოგვიდგება თვალწინ ტრადიციული ლონდონის ხსენებაზე? რა თქმა უნდა, დიდი ბენი, გაერთიანებული სამეფოს სიმბოლო და ვესტმინსტერის სააბატო. დიახ, ეს ასეც არის და მართალი ბრძანდებით. ბიგ ბენი თითქოს ლონდონის სავიზიტო ბარათია. მე უფალი მფარველობს და მისი ძალა არავის მისცემს გზიდან აწდენის საშუალებას. ბიგ ბენი თავისი შედარებით მომცროზარებით სწორედ ამ სიტყვებს გადმოსცემს. საათის 4-ვე ციფერბლათს ქვემოდან ამშვენებს წარწერა. ღმერთო დაიცავი ჩვენი დედოფალი ვიქტორია. კოშკის პერიმეტრზე საათების მარჯვნივ და მარცხნივ კი ასევე ლათინურად ვკითხულობთ. ლავს დეო, დიდება ღმერთს. დიდება ღმერთს, მეც გუნებაში ვიმეორებ და ისევ უკან გადაგდებული თავით-ავცქერით საში ატყორცნილ ამ საათიან კოშკს. ნელ-ნელა ბრუნავენ მისი ვეებაისრები, გვიჩვენებენ დროს, ვაფიქრებენ აწმყოზე, მომავალზე და წარსულსაც გვახსენებენ. გვახსენებენ იმასაც, რომ ბიგ ბენის საათიანი კოშკი ყოველთვის მხოლოდ დროის მაჩვენებელი კი არა, სატუსაღოც ყოფილა, რომელშიც მეტად აბობოქრებულ პარლამენტარებს ამწყდებდნენ. საათის ისრები კი ძველებურად ბრუნავენ. ბიგ ბენის ზარებით ძველებურად რეკენ. რა თქმა უნდა, როდესაც ლონდონის ღირსშესანიშნაობებზე ვსაუბრობთ, შეუძლებელია არ გაგახსენდეს ბიგ ბენი. თითქმის ყველა ტურისტი, რომელიც ლონდონს სტუმრობს, ცდილობს საკულტო საათის კოშკის ფონზე გადაიღოს ფოტოსურათი, თუმცა ცოტა ვინმემ თუ იცის, რომ სახელწოდება ბიგ ბენი მთელ კოშკს კი არა, არამედ მის შიგნით განთავსებულ ზარს ეკუთვნის. ყველამ იცის, რომ ის მთელი თავისი მშვენებითა და დიდებით ლონდონში მდინარე ტემზას ნაპირზე მდებარეობს. ბიგ ბენის პირისპირ შეხვედრა
და მისგან სამახსოვროდ სურათის წამოღება კი ზოგისთვის ჯერაც სანატრელი, ბევრისთვის კი უკვე ასრულებული ოცნება. ლონდონში მცხოვრები ყველა ოჯახში მოიძებნება ბიგ ბენის მინიატურული ფიგურა. ალბათ დამეთანხმებით, ლონდონის წარმოდგენა ბიგ ბენის გარეშე შეუძლებელია. ეს ისტორიული ჰაბი ქალაქის სულს შეგაგრძნობინებთ. Surely you'll agree, we call the pride of London, cause of Chelsea are so green. Spurs came to the bridge one day, they thought they'd done their stuff. Chelsea proved to everyone that they weren't good enough. They went to up in a minute, but they missed a penalty. Chelsea held their heads up high and won the game for free. We're the boys in royal blue, we're called the pride of London. We'll always stand for Chelsea until the day is done. We wear the blue with honour, keep the blue flag flying high. We'll always follow Chelsea, that's why we're London's pride. When I was a little boy I wanted nothing else. One day my daddy took me to the bridge to see the Chelsea. We stood in the shed that day, my father by my side. When I called out, come on the Blues, his heart was filled with pride. Now I have a son myself and Stamford Bridge he'll be there to cheer the Chelsea on to victory. He'll wear famous colours of the Chelsea royal blue and live to follow Chelsea on to victory again. We're the boys of royal blue, we're called the pride of London. We'll always stand for Chelsea until the day is done. We wear the blue with honour, keep the blue flag flying high. We'll always follow Chelsea, that's why we're London's pride. We keep the blue flag flying when we take a trip up north. Old Trafford, Hillsborough, Goodison, Anfield of course. Elland, St James's Park and at the Riverside. Chelsea will be singing, keep the blue flag flying high. District line, turn left at Fulham Broadway, Stamford Bridge you'll find. All the Chelsea will be there to cheer the victory. We'll keep the blue flag flying from the bridge to Wembley. The Fulham Road supporters are the finest in the land. We always sing the loudest and for Chelsea we will stand. Anywhere the team turn out then we will follow on. There to follow Chelsea until victory is won. We're the boys of royal blue, we're called the pride of London. We'll always stand for Chelsea until the day is done. We wear blue with honour, keep the blue flag flying high. We'll always follow Chelsea, that's why we're London's pride. The boys of royal blue are called the pride of London. We'll always follow Chelsea until the day is done. We wear blue with honour, keep the blue flag flying high. We'll always follow Chelsea, that's why we're London's pride. მოკლედ ჩელსის სტადიონი დაუდგებნე უკვე აღარ შემიძლია. იმედია საბას სარეწინება რომ თუ რამე ვერ გადავიღე. და ვიდეოდან მესმის ექსპერტი, მაგრამ არა უშავს ერთ-ერთი ორი სოფლი უნდა გადავიღო. მოსპირდები რომ მეორე და მის გარეშე აღარ წამოვა. და ჯონ ტერის თანხმობს და იმედია მოვატიებს. მის გარეშე რო არა.
ვეწვიოთ თანამედროვე ტაუერის ხიდს, Tower Bridge, ლონდონის კარიბჭე. მას ისინიც კი ცნობენ, ვისაც ინგლისში არ უმოგზაურია. ის ყოველწლიურად ათასობით ტურისტს იზიდავს. ყოველდღე ლონდონელები ისე გაივლიან ხოლმე მასზე, რომ შესაძლოა თვალიც არ შეავლონ და არც კი დაფიქრდნენ მის წარმოშობაზე. ტაუერის ხიდი ლონდონის ერთ-ერთი ცნობილი ღირსშესანიშნაობაა. როგორც წინათ დღესაც ტაუერის ხიდის გახსნისას გზაზე მოძრაობა წყდება. ქვეითად მოსიარულეებს, ტურისტებს თუ სხვა მნახველებს აუცებთ ხიდის მექანიზმი. ისმის გამაფრთხილებელი სიგნალი, ეშვება შლაგბაუმი. უკანასკნელი ავტომობილი ტოვებს ხიდს და კონტროლიორები ნიშანს იძლევიან. ხიდი თავისუფალია. წამწეების შემაერთებელი 4 საკეტი უხმოდი ხსნება და ზემოთ ადის. ყველას მზერა მდინარისკენ არის მიპყრობილი. ყველა თვალსადევნებს საბუქსირე გემების, კატერებისა თუ სამგზავრო გემების სვლას. რამდენიმე წუთის შემდეგ სიგნალების ხმა იცვლება. წამწეები ეშვება და შლაგბაუმი იხსნება. მოტოციკლისტები გარჩერებული მანქანების წინ იჭრებიან და პირველები კვეთენ ხიდს. ტაუერის ხიდი უძრავად დგას, სანამ მომდევნო სიგნალის ხმა არ გაისმება. ცნობისმოყვარე დამთვალიერებელი მხოლოდ ხიდის გახსნა დაკეტვის ყურებას არ დასჯერდება. ის სხვებთან ერთად ჩრდილოეთ კოშკზე ლიფტით ადის, რომ უკეთ გაიგოს ხიდის ისტორია, რომელიც ანიმაციური მეთოდების გამოყენებით არის წარმოდგენილი გამოფენაზე, სახელწოდებით ტაუერის ხიდის ისტორია. მხატვართა ტილოებზე საინჟინრო მიღწევები და საზეიმოდ გახსნის ცერემონიის სცენებია აღბეჭდილი. ხაოიანი ყავისფერი ფოტოები და სტენდები ნათელს ფენს ტაუერის ხიდის საოცარ აგებულებას. მაღლა გაკეთებული დასასვლელები მნახველებს საშუალებას აძლევს დატკბნენ ლონდონის ხედებით. დასავლეთით წმინდა პავლეს საკათედრო ტაძარი და საქმიანობაში განლაგებული ბანკის შენობები ჩანს. უფრო მოშორებით კი ფოსტის შენობა. დამთვალიერებელი შეიძლება ფიქრობს, რომ აღმოსავლეთით ნავსადგურს დაინახავს, მაგრამ ამჟამად ის ქალაქის ცენტრალური ნაწილიდან მოშორებით მდინარის დინების დაყოლებაზეა გადატანილი. ყოფილი ნავსადგური კი მოდერნიზაციის შედეგად თანამედროვე შენობებით არის დამშვენებული. შთამბეჭდავი მომხიბვლელი და საინტერესო. ეს სიტყვები კარგად აღწერს ხედს, რომელიც ლონდონის ამ ცნობილი ღირსშესანიშნავი ადგილიდან იშლება. როცა ლონდონს ეწვევით, კარგს იზამთ თუ დაათვალიერებთ ამ ისტორიულ ნაგებობას, ეს შთამბეჭდავის საინჟინრო მიღწევა თქვენზე წარუშლელ ყველს დატოვებს. ნებისმიერ ისეთ ქალაქში ჩასვლისას, რომელსაც სულ მცირე ისტორიული ღირებულება მაინც გააჩნია, მოუთმელადველი იმ შეგრძნებას, რასაც ისტორიის გაცოცხლება ქვია. ადვილი წარმოსადგენია თუ რა მასშტაბებისაა ეს შეგრძნება ლონდონში. Whitehall-ზე სიყვარულისას ჩემი თავი მე აღარ მეკუთვნოდა. გაერთიანებული სამეფოს საგარეო და თანამეგობრობის საქმეთა სამსახურის, მოკლედ Foreign Office-ის გრანდიოზული შენობა გოროზად გემზერს და მკაფიოდ დამარცხვლით გეუბნება. დიახ, სწორედ აქ ჩემში იჭედებოდა ევროპის და მსოფლიოს ბედი. აქ იქმნებოდა და ნადგურდებოდა ქვეყნები. აქედან ნაწილდებოდა სიმდიდრე. აქ იწერებოდა ისტორია. გაიხედავ გვერდით და თვალს დიდი ბრიტანეთის თავდაცვის სამინისტროს პირმოქუფრული შენობა მოხვდება, რომლის წინაც პირველი და მეორე მსოფლიო ომის გმირთა წარბშეჭმუხნული სახეებია ნაქანდაკები. დაუნინგ სტრიტი კი ტურისტებისათვის დაკეტილია. ბატონი პრემიერი სერ უინსტონი არ უნდა შეწუხდეს. ისტორია აქ ყველგან იგრძნობა, იმპერიული ისტორია, თითქმის ყველგან. თავიდან მცადე მსოფლიო ომებისათვის მიძღვნილი მემორიალების დათვლა, მაგრამ 15-ს რომ ავწდი, სათვალავი ამერია და თავი დავანებე. ბრიტანეთში ამაყობენ საკუთარი დიდებული ისტორიით და გმირებით. ის სიტყვები და ფრაზები, რასაც მადლიერი ბრიტანელი ხალხი სამშობლოს და მეფის დამცველებს უძღვნის, ნებისმიერი ადამიანის გულის შეძვრას შეძლებს.
ბიგბენიდან გადადგამ ნაბიჯს და დაუნინგ-სტრიტზე აღმოჩნდები, სადაც ბრიტანეთის პოლიტიკური ქორები ბუდობენ. გადმოდგამ რამდენიმე ნაბიჯს და ბუკინგემის სასახლე იქვეა, სადაც უკვე სამეფო გვარი იწონებს თავს თავისი სიდიადით. ტრაფალგარიდან ცოტას გამოძრავდებით, მერწმუნეთ ამ ადგილებში ორიენტაცია არაა რთული და პიკადილი მოგესალმებათ თავისი ცნობილი სარეკლამო აბრებისა და მონიტორების მომრგვალებული კუთხეებით, სადაც სხვა ბრენდებთან ერთად წლების განმავლობაში თავს იწონებს TDK. გახსოვთ ალბათ კასეტები. And forever. წმინდა პავლეს ტაძარში სანახაობა და ცერემონია დიდებულია. კათოლიციზმის ბრწყინვალება პროტესტანტული ელფერით და პასტორის ხავერდოვანი თბილი ბრიტანული აქცენტით. შეგრძნებას ისიც ამძაფრებდა, რომ იმ ადგილას, სადაც მე ვიჯექი, შესაძლოა ძალიან ბევრჯერ რომელიმე ლორდი ან თავად სამეფო ოჯახის წევრი დაიკავებდა. მდინარე ტემზა. ეს სწორედ ის მდინარეა, რომლის ნაპირზეც გაშენებულია ლონდონი. ლონდონის თითქმის ყველა მცხოვრებისათვის ტემზა ერთ ბედნიერ მოგონებას მაინც ინახავს. მასზე გადებულია ქალაქის კულტურისათვის დამახასიათებელი უამრავი ლამაზი და დახვეწილი ჩუქურთმებით დამშვენებული ხიდი. ლონდონი ეს არის ქალაქი, სადაც გაშლი ხელებს და იმის იქით კიდევ გრჩება ადგილი. ამ ქალაქში ყველასათვის არის ადგილი, ყველა ბედნიერია, არავინ ზედმეტად არ გრძნობს თავს. ცხოვრების რიტმი სწრაფია, იციან დროის ფასი, ყველა გიღიმის ქუჩაში. ეს არის ქალაქი, სადაც ყველაზე მეტი სითბო, სიყვარული და პატივისცემაა. ინგლისი ეს არის ქვეყანა, სადაც ყველაზე მეტად ხდება ოცნებები. ქვეყანა, სადაც პრობლემებისა და დაძაბული რეჟიმის მიუხედავად, ყველა ბედნიერია და კეთილგანწყობილი ერთმანეთის მიმართ. და ბოლოს, ლონდონი ეს არის ყველაზე ტკბილი მოგონება და ადგილი, სადაც აუცილებლად კიდევ ბევრჯერ დავბრუნდები ბიგბენისთვის. ყველაზე ამაყი თბილი და უქროსფერი ბიგბენისთვის. იმიტომ რომ კიდევ ბევრჯერ მოვისმინო მისი წიგწიგი ყოველ ნახევარსაათში ჩერჩილის ძეგლის ძირში ჩამომჯდარმა დასასვენებლად. მაინც ბევრჯერ დავბრუნდები აქ, ჰაიდ პარკის სიმწვანეებში გზააბნეული ბოდიალისთვის და ჩიტების ურტულის მოსასმენად. აქ რომ ყველა სხვანაირია, აქ ყველა სხვანაირად თბილია და აქ ყველა და ყველაფერი სხვანაირად ბედნიერი და თავისუფალია. არანაირი ნისლი და მუქი ფერები.